ყვარელში კი კოტე მარჯანიშვილის სახელობის სახლ-მუზეუმში დურუჯის დაჯილდოების ცერემონიალი გაიმართა. ხუთკაციანმა ჟიურიმ გამარჯვებულები გამოავლინა. საუკეთესო სარეჟისორო ნამუშევრისთვის დაჯილდოვდა დაჯილდოვდა სპრიზი მან სპექტაკლ შუა ზაფხულის ღამის სიზმარისთვის დაიმსახურა. წლის საუკეთესო მსახიობებად ასევე მუსიკალური დრამისა და კომედიის თეატრის მსახიობები დასახელდნენ. საუკეთესო ქალის მსახიობის ტიტული მიიღო ანა ალექსიშვილმა. საუკეთესო მამაკაცი მსახიობი კი არჩილ სოლოღაშვილი გახდა. ყველაზე კარგ დრამატურგად დავით გაბუნია დასახელდა. საუკეთესო ახალგაზრდა რეჟისორი მიხეილ ჩარკვიანი. მას კულტურის სამინისტროსგან პრიზად 10,000 ლარი გადაეცა. დურუჯის დაჯილდოების ცერემონია უკვე მეხუთე ჩატარდა ინიციატორი სახელმოქმედო ფონდი სისკარია. ძალიან მეგმირი ვარ იმით, რომ შრომა დამდენი წელი, რასაც ჩვენ სახეობ თეატრში ვაკეთებთ და რასაც სწავლობთ, ეს ყველაფერი დაგვიფასა დურუჯმა და მე ძალიან ბედნიერი ვარ ამით, ამაყივა რომ სწორედ ჩვენ თეატრს წარმოვადგენ და გავხდი წლის საუკეთესო მსახიობი მამაკაცი. დღესასწაულია უბრალოდ ჩვენთვის ამ ადამიანების ხელოვნების ისწვიან იხსვიან და ცირედი მოტივია მათი. ვარ ძალიან ბედნიერი იმიტომ რომ ჩემო ორმა სტუდენტმა ეხლა აიღო ძალიან მნიშვნელოვანი პრიზები, ასე რომ ველოდებით შემდეგ მთავარ დაჯილდოებას ვფიქრობ რომ იქაც გავიხარებ.